რაც ნახეთ, არის შემოგვამზე ადგილის უფრო სესიები გამართოს და სამომავლო პარლამენტის სამომავლო ადგილებების შესახებაც თუ იყო თქვა საუბარი, ანუ რა გადაწყვეტილებას მიიღეს. Ეს გავეცანით არაფოლოდ შენობის ფიზიკურ მდგომარეობას, არამედ ზოგადად პარლამენტის აპარატის მსაჯულთნას პირველი სკოლის გასამართავად. Უნდა გითხრათ, რომ პარლამენტის აპარატის თანამშრომლები აკეთებენ ყველაფერს, რაც შესაძლებელია, მიუხედავად ძალიან მძიმე პირობებისა, საყოფაცხოვრებოს და სამუშაოც, მათი მხრიდან ყველაფერი აკეთებენ იმის უსწრებს, რომ ნორმალურად ჩატარდეს. რაც შეეხება სამშენებლო სამუშაოებს, აქ მშენებლები ჯადოქრები არ არიან, რომ ის, რასაც ჭირდება თვეები, გააკეთონ დღეებში. მართალია, მათ ჰქონდათ ასეთი დავალება ხელისუფლების მხრიდან, მიმავალი ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ შეუძლებელი იყო გამოცანის შესრულება, რაც მათ დაუსახეს. ამიტომ ისინი აკეთებენ ყველაფერს, რაც შესაძლებელია. თავად პარლამენტის შენობა დღეს არის დიდი სამშენებლო მოედანი. 4-5 დღის განმავლობაში პარლამენტის კომანდე, რაცაა დარჩენილი, ისინი კვირდებიან, რომ ყველაფერს მოაწესრიგებენ იმისთვის, რომ სხდომა შედგეს. რაც შეეხება მუშაობის ნორმალურ პირობებს, ეს ძალიან შორსაა იმ ელემენტარული სტანდარტებისგან, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ახალი პარლამენტი ამის გამო არ შევქმნით არანაირ პრობლემას. პარლამენტი თავის ფუნქციას შეასრულებს, ყველა გადაწყვეტილებას მიიღებს სათანადო ვადებში, პროცედურების დაცვით, ეს იქნება ბიუჯეტის დამტკიცება, მთავრობის დამტკიცება, სხვა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება. მოგვიწევს ამ პრაქტიკულად საველე პირობებში ცხოვრება და მუშაობა, მაგრამ მე ვისურვებდი მხოლოდ ეს პრობლემა დაეტოვებინა ჩვენთვის მიმავალ ხელისუფლებას. მთელი საქართველოა ასე მოუწესრიგებელი და უაზრო გადაწყვეტილებებით არეულდარეული და ნელ-ნელა ყველაფერს დავალებით, მათ შორის პარლამენტის შენობას. რამდენი სხვა ჩატარდება აქ? რამდენი ხანს? Რამდენი პარლამენტი 4 წლით არჩეული, მან 4 წელი უნდა იმუშაოს. ქუთაისში დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ სხვაგან შეკრების უფლება არ გვაქვს. პარლამენტის წევრები, სადაც არ უნდა შევიკრიბოთ, მას არ ქვია პარლამენტი. ამას ქვია პარლამენტი მხოლოდ აი ამ შენობაში შეკრების. ამიტომ რამდენიც საჭირო იქნება იმდენ შევატარო. ბატონო, და დღევანდელ შეხვედრაზე არ დაისწრო ჟურნალისტები ამის შესახებ. არა, დღეს შეხვედრა არ იყო. დღეს ვათვალიერებდით სამუშაოებს, სამშენებლო მოედანს, რა ვიცი, განლაგებას აპარატის, მათთან ქონდა არაფორმალური საუბრები, ამიტომ აქ რაიმე დახურული შეხვედრა ჰქონია, ეს ხო ძალიან ესე ტექნიკური საორგანიზაციო შეხვედრები. პარლამენტი იქნება ღია ჟურნალისტებისთვის აუცილებლად და ყველა პროცესი იქნება ღია. ამის თაობაზე დღესაც ჰქონდა საუბარი, მაგალითად პირველი სკოლის გაშუქების ნაწილში და ასე შემდეგ, ყველაფერი იქნება ღია. ღია იქნება პარლამენტის ტექნიკური საშუალებების გამოყენებითაც, იმიტომ რომ ყველა სკოლა იქნება ვიდეო აპარატურით დაფიქსირებული და ყველა შეიძლება ამ მასალის მიღება სრული ჩანაწერის და ზოგადად პარლამენტი უნდა იყოს იაობის ძალიან მაღალი სტანდარტის მქონე. ამასობაში, რა თქმა უნდა, პარლამენტში მიდის სამუშაო პროცესებიც და ყველა სამუშაო პროცესი კამერის სტანდარტებით ცხადია ვერ იქნება. გააკეთეთ. მადლობა.